პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად დაუბრუნდით ჩვენი სტუმარი გახლავთ დიდი დიღმის ასი-ათასი მოწამის ტაძრის მღვდელი ირაკლი დუმბაძე. მოგესალმებით მამაო და ბატონო. ჩვენ საუბრობთ თემაზე ქრისტიანობა აჭარაში. Мамо, ჩვენ ვიცით, რომ ქრისტიანობა საქართველოსში სწორედ ამ კუთხიდან შემოვიდა, როცა ანდრია პირველწოდებულმა იქადაგა ამ კუთხეში პირველად ჩვენი სარწმუნოება. საუკუნეების განმავლობაში თუ გადავავლებთ ისტორიას თვალს, ეს კუთხე თითქოს მეტის მეტად დაიჩაგრა, ვთქვათ, საქართველოს სხვა რეგიონებთან მისგან განსხვავებით. აი, რას გვეტყვით ამის შესახებ? თითქოს უფრო მეტ მნიშვნელობას ძენს აჭარას ეს ფაქტორი. გავლილი ისტორია. რა თქმა უნდა, ადამიანი, როგორც ილია მართალი ამბობს, მათ შორის ჩვენს ქართველებს არ უნდა ვიწყებდეთ ჩვენ საკუთარ ისტორიას. იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც ისტორიას ივიწყებს, ის საკუთარ მომავალს ფაქტურად არ ქმნის. და ისტორიის ხსოვნა ყოველთვის ჭირდება, რომ რაღაცის დაშვებული შეცდომა, თქვათ, ის ტკივილი, რაც თქვათ, ადრე გავიარეთ, ხელახლა რომ არ იქნეს გამძლე. ალბათ ამისათვის. მართალი ბრძანდით, აჭარა მეტად დაიჭაგრა აი ჩვენი ისტორიის მასზე, თუმცა ასეთი ბევრი კუთხე, ესე საქართველოს ბევრი კუთხეც დაჭაგრულა, მაგრამ ბევრი, თქვა, დღეს საქართველოს შემადგენლობაშიც არ არის, როგორიც იყო, თქვა, მაგალითად საინგილო, აი ეს ქრემონდელი კლარჯეთის მხარე, მაგრამ აი აჭარის მხარე ტკივილიანი იმიტომ არის, რომ აი ზედა სამშობლოს 300 წელი იყო მოწოდელი და აი ამ ტრის, აი ამ არასწორი ტრის პოლიტიკა, მათთვის სასიკეთო პოლიტიკა, ჩვენთვის არასასურველი პოლიტიკა, რაღაც თავის შედეგებიც გამოიღო. როგორც ბრძანეთ, საქართველოში ქრისტიანობა სწორედ აჭარიდან გავრცელდა. ანუ პირველი მოციქული, პირველად მოციქული ანდრია, როდესაც შემოვიდა, შემოდის სწორედ აჭარის მხრიდან. საოცარი არის, რომ ერთი მომენტი, რომ შემო ვიღაცას ეჭვი დაებადოს, რომ თქვათ, უმეტესწილად, როდესაც ქართველი ისტორიკოსები თქვათ საუბრობენ საქართველოს მოქცევაზე, ხშირად სწორედ საქართველოს ისტორიულ ცნობებს, საქართველოში არსებულ თქვათ დაცულ ისტორიულ ცნობებს ეყრდნობიან, მაგრამ არსებობს ძალიან ბევრი, მათ შორის ბერძნული წყაროები, რომლებიც აი მოციქულთა ამ ქადაგებაზე საუბრობენ. მათ შორის არის ყველაზე ესეთი ცნობილი, ვინც ანდრე მოციქულის მიმოსვლა დაწერა, ეს არის ეპიფანე კონსტანტინოპოლელი, რომელსაც შემდგომში თავად გიორგი მთაწმინდელი იშველიოს, როდესაც მას ანტიოქიის პატრიარქთან ექნება საუბარი. და ცნობილი ფაქტი არის, რომ ანტიოქიის პატრიარქი მოთხოვს, რომ თქვენო ქართველები, ჩვენ უნდა გვემორჩილებოდეთო, და მაშინ გიორგი მთაწმინდელი ეტყვის, რომ მოიტანეთო აი ეს ანდრია პირველწოდებულის მიმოსვლა, რომ ჩვენ მოციქულთა მიერ დაარსებული ეკლესია გვაქვს და ვინაიდან საქართველო ანდრიას მოქცეული არის, თქვენ კიდე პეტრე მოციქულის მოქცეული ხართ, წოდებული მწოდებელს უნდა ემორჩილებოდეს. ანუ ჩვენ კი არა, თქვენ უნდა გვემორჩილებოდეთო პირიქით აქეთ. ანუ მოციქულმა ანდრიამ საქართველოში იქადაგა და იქადაგა სწორედ აჭარის მხრიდან. როგორც აი ამ ეპიფანე კონსტანტინოპოლელის ამ ცნობიდან, ამ ანდრიას ცხოვრებიდან გებულოთ, ანდრია მოციქულს სამჯერ უმოგზაურია საქართველოში და მათ შორის აი ბოლო მოგზაურობის დროს ანდრია მოციქულმა საქართველოში თან წამოიყვანა ორი მოციქული, სიმონ კანანელი და მატათა მოციქული. მატათა მოციქული დღეს, როგორც ისით ერთი ცნობი და ამ ცნობას ბევრი ისტორიკოსიც ეთანხება, არის დაკრძალული მაშინე ნაფსარის ციხეში, ანუ და დღევანდელ გონიოში. საოცარი ერთი მომენტი არის კიდევ, რომ საეკლესიო კალენდარში არსებობს შვიდი მოწამის ხსენება, ორი მათგანი იყო აფსარი, ანუ აფსარიდან, და მეცნიერები ვარაუდობენ, რომ სწორედ ეს ადამიანები იყვნენ აი ამ გონიოს მიდამოებიდან, ანუ გონიოსში მცხოვრები ქრისტიანები, რომლებიც მესამე საუკუნეში ქრისტეს გულისთვის ეწამნენ. ანუ ადრე მოციქული შემოდის დიდაჭარები, პირველად დიდაჭარაში, პირველი მოგზაურობის დროს, ეს სადღაც ახალი წელთაღრიცხვის 30-იანი წლები არის, და როგორც ცნობილი არის, ანდრია მოციქულის საქართველოში წამოსვლა განაპირობა იმ ფაქტმა, რომ დედაღვთისმშობელს ერგვა საქართველო წილად და ვინაიდან მისი ამ ქვეყნიდან გასვლის ჟამი იყო მოახლოებული, სწორედ ანდრია მოციქულს გამოვატას, გამოგზავნის მაცხოვრის კურთხევით დედაღვთისმშობელი და თან გამოვატას თავის ყოვლადწმინდა ხაც, რომელიც მისი აი სახეზე ტილოზე ტილოს სახეზე მიდებით გამოისახება. და აი ანდრე მოციქულის აი ამ ხატი წამბრძანება ამ ხატმა ძალიან ბევრი სასწაული აღასრულა, იმიტომ რომ პირველ პერიოდში, როდესაც
სარწმუნოება ვრცელდებოდა, აუცილებელი იყო სასწაულებრივი შეწევნა, სასწაულთა დახმარება, თავად მაცხოვრის ეუბნება მოციქულებს, რომ როდესაც ისი მაცხოვარი აკურთხეს უკვე ზესაც დახვის წინ მოციქულებს, რომ ისინი საქადაგებლად უნდა წასულიყვნენ, რომ ჩვენს აი ამ თქვენ სიტყვას მრავალი სასწაული შეუდგება თან, რომ სახელითა ჩემით ეშმაკთა განასხმიდეთ, ენათა ახალთა იტყოდეთ, გველთა შეიპყრობდეთ, დახათო სასიკვდენე რაიმე სვად არ არა იგავნოთ თქვენ, და ეს სნეულთა ზედახლათა დასდებდეთ და განკურნებოდეთ, ანუ განიკურნებოდნენ, ანუ ეს სასწაულებრივი შეწევნა სიტყვას თან ახლდა ყოველთვის, და სწორედ ეს იყო, რომ აი მოციქულის აი ამ აჭარაში ქადაგებისას სასწაულს ბევრი სასწაული თან ახლდა, და აქედან გამომდინარე მოსახლეობა მიიღო ეს ქრისტიანობა. კიდე როგორც ნათქვამი არის, რომ სიტყვას ღნოყირი ნიადაგი ჭირდება, და აი როდესაც ქრისტიანობის არსზე ლაპარაკობენ თუ რა არის ქრისტიანობა განსხვავებით სხვა რელიგიებისაგან, იმიტომ რომ იმ პერიოდში საქართველოში იყო წარმართული რელიგია, ხო, თავი რაც დახვდა ანდრია მოციქულს, ეს იყო წარმართობა, და მაგრამ ვინაიდან რატომ მიიღო ქრისტიანობა ის ქართულმა გულმა, როგორც ნოყერმა ნიადაგმა? იმიტომ რომ ქრისტიანობის არსი სიყვარული არის. აი როდესაც ლაპარაკობენ თუ რა არის ქრისტიანული რელიგია, რაც მას სხვა სარწმუნოებისაგან განასხვავებს, ეს არის სიყვარულის რელიგია. ღმერთის სხვაგვარი აღქმა მოიტანა ქრისტიანობამ, არა ისეთი თქვა როგორც სხვა რელიგიებში არის. სხვა სარწმუნო აღსარებლობებში ღმერთი განიხილება როგორც მართმსაჯული, ანუ ის არის მოწყალი, მაგრამ მართმსაჯული, მაგრამ ქრისტიანობა სულ თავდაყირა, ყველა სხვანაირად მოხდა ეს ღმერთის გაგება. ღმერთი არის სიყვარული, და სადაც სიყვარული არის, უკვე დასჯაზე იქ სხვა რაღაცებზე ლაპარაკი ზედმეტი არის, და აი ამ ვინაიდან ქართული კაცის ბუნებაში, როგორც პატრიარქის აღნიშნავს, რომ აი სიყვარული გადაპირობებული წამყვანი თემა არის ქართული კაცისათვის, აი სწორედ აი სიყვარულმა სიყვარულს გაუგო და ეს ადულად მიიღო ეს ქრისტიანობა. ანდრია მოციქულის ცნობილია, რომ ამის შემდეგ ანდრია დიდი პირველი ეკლესია, რომელიც საერთოდ როგორც ასე ვთქვათ პირველ ქრისტიანულ სამყაროში აღშენდა, ეს იყო სწორედ დიდ აჭარაში. ეს არის 30-იანი წლები. ამის შემდეგ ანდრია მოციქული გადადის მოკლედ სამცხე ჯავახეთში, იქ აგრძელებს ქადაგებას, და აი ამ აჭარაში აკურთხებს მღვდლეებს, ხუცესებს, დატოვებს აი ამ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის ასლს. ამ ხატს მერე შემდგომში აწყურში გადააბრძანეს, და ეს დღევანდელ დღეს ეს ხატი ცნობილია როგორც აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი. აი ანდრია მოციქულის ქადაგება რა მოიტანა შემდგომში, იმიტომ რომ როგორც ცნობილია, რომ მოციქულთა მიუხედავად იმისა, რომ მოციქული მატათა გონიოში განისვენებს, სიმოკანანელი აფხაზეთში განისვენებს, ხო, რაღაცა პერიოდი თითქოს მიინალვა ეს სარწმუნოება, მაგრამ ეს როგორც აი ნაკურცხალი ელის ხოლმე რაღაც კეთილ როის შეშამ და დაიდოს, მე კლავ აგიზგიზდეს, სწორედ ესეთი რამ კეთილ უფრო კეთილ პირობებს ელოდებოდა ქრისტიანობა, უფრო ღრმა ფართო მოცული ხასიათი მიიღო ქართველთათვის, და ეს შემდგომ ცნობილია როგორც იცით, რომ უკავშირდებოდა წმინდა ნინოს ქადაგებას. აჭარა ამ პერიოდში იწოდება შემადგენლობაში არის ზემო იბერიის, ანუ არა ცალკე კუთხე, დღეს სამწუხარო და აი ახალხან გამოიცა რამას სურმანიძის ციგნი, ესეთი ქართველი პოეტის და მწერლის, სადაც მოყვანილი იყავს ასევე თურქების, თურქთა რამდენ გარკვეული მეცნიერების ესე შეხედულება, რომ აჭარა თითქოს ცალკე ყოფილა ყოველთვის, და აჭარის სტადი ყოფილა მას, და ის ავტორი იშველიებს ისტორიულ დოკუმენტებს, რომ არსად არასდროს აჭარა ცალკე რეგიონი არ ყოფილა, ანუ ცალკე რაღაც დამოუკიდებელი ერთეული. აჭარა ყოველთვის ზემო იბერიის, ზემო ქართლის შემადგენლობაში იმყოფებოდა, და უბრალოდ აჭარელ თქვათ ფეოდალებს გარკვეული ცალკე თქვათ დიდგვაროვანის ტიტული ჰქონდათ, სხვა არაფერი, ის ყოველთვის აჭარა ერთიანი საქართველოს შემადგენლობაში იყო. და აი რამო აი მოციქულ წმინდა ნინოს ქადაგების შემდგომ, უკვე როდესაც უკვე ქრისტიანობა უკვე სახელმწიფო რელიგიად გამოცხადდა საქართველოში, მათ შორის უკვე აჭარამაც მიიღო ეს უკვე სხვაგვარად ეს ქრისტიანობა, და აქედან გამომდინარე უკვე ისტორიულ ეს ადგილები თქვათ, სოფლების სახელები თქვათ, აი ეს მამულების ან თქვათ გორაკები, გორების სახელებმაც უკვე რაღაცა თავისი კვალი შემოინახა ჩვენს ისტორიაში, რომ ყველა მათგანს რაღაც ყველა მათგანი ქრისტიანულ სახელს ატარებს. აი გამოკვლეული აქვთ ისტორიკოსებს, რომ ეთნოგრაფებს, თუ
რა სახელების მატარებელი არის, თქვა და ეს აჭარაში არსებული, თქვა და ეს თქვა სოფლები ან თქვა ეს გორები ან თქვა რაღაც მთები, ზოგი ჯვრის სახელს ატარებს, ზოგი თქვა ხუცი, ზოგი ყოვლა წმინდა სამების სიწმინდა, ყოლა ყოლაფერი არის სიწმინდეს დაკავშირში. ანუ ეს ნიშნავს, რომ ქრისტიანობა აქ ოდითგანვე რაღაც ძირძველ სარწმუნოებად განიხილებოდა და ისე, რომ აი ამ ყოლაფერმა როგორ არის, რომ როდესაც სარწმუნოება მოდის ხოლმე ადამიანში, ის მერ ყოლაფერს მსჯვალოს, არამარტო თქვა ადამიანის სულიერ სამყაროს, არამედ მის გარეგნულ უცაც, ხო? არამარტო ქართველი კაცის გული განაახლა ქრისტიანობა, არამედ ქრისტიანობამ არამედ ამ ყველაფერი თავის გარეგნულ გარეგნული ასახვაც პოვა, დიახ და როგორც ცნობილი არის, რომ აი ისტორიკოსები ამბობენ, რომ ტოპონიმიკა, ანუ ადგილების თქვა სახელები ძალიან კარგი საშუალება გაიგო თქვა ისტორიულად, თქვა ეს ამ კუთხეში რა იყო, თქვა რა იყო წამყვანი თემა ზოგადად და ვინაიდან აი ეს ყველა მათგანი სიწმინდის სახელთან არის, სიწმინდის სახელს ატარებს, კარგი გასაგები არის ეს, რომ აჭარაც თავიდანვე იყო აი ქრისტიანობა, ქრისტიანობა აჭარამ შეისის ხორცა. ერთი მომენტი, რომ რა მოიტანა ანდრიამ მოციქულის ქადაგება, პირველი ის, რომ ქართული კაცის ცნობიერება სარწმუნოება ყოველთვის რაღაც სარწმუნო სამშობლოს ერთიანობასთანაც უკავშირდებოდა, კავშირში იყო, იმიტომ რომ როდესაც ერთიანი სარწმუნოება იყო, ის ერთიანი საქართველოს იდეას ემსახურებოდა, ერთიანი სარწმუნოებაც, და სწორედ აი ამ განაპირობა ის, რომ აჭარა თავიდანვე აი ამ აი თავისი შინა ღრმა შინაარსით ყოველთვის ერთიანი საქართველოს შემადგენლობაში იყო. თუმცა ცნობილი არის ესეთი ფაქტი, რომ უკვე როდესაც მე-15 საუკუნეში გახსოვთ თქვენ, მოხდება ესეთი რამ, რომ მე-16 საუკუნეებში სამცხის ათაბაგები იწყებენ სეპარატისტულ პოლიტიკას და იწყებენ იმას, რომ თქვა ჯერ ჩამოშორდებიან ერთიან საქართველოს და შემდეგ აკეთებენ იმას, რომ მათ სუბდრულ რელიგიური დამოუკიდებლობაც მოიპოვონ და ამ შემთხვევაში იერუსალიმის და ანტიოქის პატრიარქები მოდიან საქართველოში, ვინაიდან შევიწროებულები იყვნენ და ათაბაგები ძალიან დიდ შესაწირს იღებდნენ აი ამ პატრიარქების მიმართ, ამ საპატრიარქოების მიმართ, ისინი დამოუკიდებლობას ანიჭებენ აი ამ სამცხის ეპისკოპოსებს. აი ამ რელიგიურმა სეპარატისტმა გამოიწვია ის, რომ ამ კუთხის გადაგვარება უფრო მალე მოხდა, ვიდრე თქვა დანარჩენ საქართველოში, თქვა კახეთში ქრისტიანებსაც აწამდნენ, მაგრამ თავი შეაკლეს, ხო? მაგრამ ვინაიდან მტერმა ის დაიმორჩილა, უკვე თურქებმა რომ დაიმორჩილეს აი ეს სამცხე საათაბაგო, ძალიან მარტივად გადავიდნენ ისინი ამ სხვა ჯულზე, მიუხედავად იმისა, რომ თქვა იყო ცალკეული ფაქტები აი ამ წინააღმდეგობისა, როდესაც ქართველი კაცი ძალიან დიდ წინააღმდეგობას უწევდა აი ამ მოხდურს. აი მოკლედ ეს სარწმუნოებრივი ერთიანობა აუცილებელი გადამწყვეტი თემა იყო ყოველთვის, რომ ერთიანი სამშობლოს თემა და ერთიანი სამშობლოს იდეა დაცული ყოფილიყო. ამ შემთხვევაში მოკლედ აჭარაც ყოველთვის აი ამ ხარეს იდგა. ცნობილი მოღვაწეები, აი რომლებიც აი ამ კუთხეში მოღვაწეობდნენ, არის მათ შორის აი აბუსერის ეტბელი, ძალიან ბევრი სამწუხაროდ სახელი დაკარგულია, იმიტომ რომ აი ამ თურქთა შემოსევებმა განაპირობა ის, რომ ის ბევრი ისტორიული ფაქტი დაწარმოებული, ისტორიული წყარო განადგურებული არის, მათ შორის ეს თურქთა შემოსევებმა ყველაზე მძიმე გავლენა იქონია აგრეთვე აი ამ მატერიალურ თქვა ნივთებზე, რამდენადაც შეიძლება თქვა, რომ ითქვას ტაძარი ნივთად, იმიტომ რომ ყველა ტაძარი იქნა დანგრეული, მიუხედავად იმისა, რომ ნანგრეები დღემდე შემორჩენილი არის, თქვა ყველა სოფელში, თქვა აჭარის თითქმის ყველა სოფელში ერთი ტაძარი მაინც დგარ და ის რომ თქვა ტაძარი იდგა, სწორედ რა წეღან თქვით, რომ ეს შემოინახა სწორედ აი ეს აი ამ სოფლის სახელწოდებამ, თქვა რომ ნაეკლესია არის, თქვა მე ეკლესია თურქულად ქილისი არის და აი თქვა ნაკისელავი ან თქვა ესეთ ტოპონიმიკაში არსებობს ესეთი სახელები. ძალიან მძიმე პერიოდი აჭარა სწორედ აუდგა თურქთა შემოსევის შედეგად, იმიტომ რომ როგორც ცნობილი არის, პირველი რასაც აი მომხდური აკეთებდა, ეს იყო, რომ თუ კი უნდოდა რომ ადამიანის ცნობიერება გადაეგვარებინა, პირველ რიგში დიდ არტყმას სარწმუნოებაზე აკეთებდა ხოლმე ყოველთვის. და აი ცნობილი არის, რომ იმ პერიოდში თქვათ, მიუხედავად იმისა, რომ თქვათ კონსტანტინოპოლი დაეცა, ბიზანტიის იმპერია დაეცა, ხო, კონსტანტინოპოლის პატრიარქი აგრძელებდა თურქეთში მოღვაწეობას, მას ყავდა თავისი სამწყსო ბიზანტიაში, ამ მასში ძველ ბიზანტიაში, მაგრამ ახლა დაარსებულ თურქეთში
თავისი სამწუხო ყავდა. სამწუხო ყავდა აგრეთვე, თქვა, რომის პაპს, სამწუხო ყავდა სომხთა გრიგორიანულ ეკლესიას. მაგრამ აი, როდესაც თურქები შემოდიან საქართველოში, არსებობს აი მეუფიანენიეს გამოცემული, საოცარი შრომა, აი ამასთან დაკავშირებით ქართულთა გამაჰმადიანება, დაცულია ერთი საინტერესო ცნობა, როგორ ხდებოდა ქართულთა გამაჰმადიანება. თქვა, არა მარტო ის, რომ თქვა, რომ ადამიანს ჯული შეეცვალა და თქვა, ის თქვა, მუჰამედის შულს აღიარებდა, მარტო ეს არ ხდებოდა. ის პირველ რიგში შეურაცხყოფდა ქართულ, არა ქრისტიანობა ზოგადად ეს, არამედ ქართულთა ჯულს. ანუ ქრისტიანობა იყო თქვა ბიზანტიელებისთვისაც მართლმადიდებლური სარწმუნოება, ხომ? არ მე ჩვენ ვაღიარე თქვა იესოს და მის დედას, ანუ ზოგადად მუსულმანობაში ქრისტე როგორც წინასწარმეტყველს, ისე წინასწარმეტყველი ისე იხსენიება. მაგრამ ეს დამახინჯებულა, რა თქმა უნდა, ჩვენთვის მარტო წინასწარმეტყველი არ არის ქრისტე, ჩვენთვის მაცხმერთია, მაცხოვარი არის. და აი ბევრი ტყუდება, რომ აი თორემ აი მუსულმანობაც აღიარეს აი ქრისტეს როგორც როგორც ღმერთს, წინასწარმეტყველს, მაგრამ ეს არაფერი არ არის. იმიტომ რომ ეს იმ გაგებას შლის, რა გაგებას ქრისტიანობას აქვს. და მოკლედ პირველი რასაც აკეთებდნენ ეს იყო, რომ უარს ათქმევინებდნენ ქართულთა ჯულზე, რომ ამ ქართულ ადამიანს ქართული ცნობიერება წაშლოდა. ანუ ის ამბობდა უარს თავის მამაპაპეულ ჯულზე. ანუ არა თქვა, არ კი არ ვამბობ უარს თქვა ბერძენთა სარწმუნოებაზე ან სომეხთა სარწმუნოებაზე, არა, უარს ვამბობ ქართულთა ჯულზე. და ეს იყო აი ძალიან ტრაგიკული მომენტი, იმიტომ რომ ქართველი ადამიანის ცნობიერებიდან უკვე ქართველობა იშლებოდა და ამას საბოლოო ამან რაღაცა თავის გარკვეული როლი შეასრულა საბოლოო ჯამში. თუმცა აი საუკუნეების შემდეგ მაინც აი სული ყველაზე მთავარი რაც იყო ქართულში მამაო ბოლომდე არ იყო ჩაკლული. და ეს გამოვამჟღავნდა სწორედ აი თუნდაც ბოლო დროს ამაზე ბევრი საუბარი ყოფილა ჩვენ ტელევიზიის საშუალებით. როდესაც ამდენი ათასი ადამიანი მოინათლა აჭარაში. კი, ერთი და ერთ ამის ვიტყვი. ეს გენეტიკური ცნობიერება არსებობდა. კი, რა თქმა უნდა. ერთ ამის ვიტყვი, რომ ეკლესიის სიმდიდრე ყოველთვის არიან მოწამეები. ანუ აი როდესაც სამე ქრისტე სამე ქრისტიანობა გავრცელდება, ეკლესიის კურთხევა მოწამეთა მიერ ხდება ხოლმე. ანუ როდესაც უკვე თქვა მოწამის სისხლი დაიღურება ამათ ეკლესიაში, ეს უკვე არის საფუძველი იმისა, რომ ანუ ეს უკვე არის უკვე ნიშანი იმისა, რომ ამ ერმა, აი ამათ უმე ერმა, ხო, ქრისტიანობა უკვე როგორ შეისიცხორცა. სწორედ ამას ნიშნავდა სწორედ აი აჭარელი მოწამების სიმბოლო, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვა აი შემოტევა ძალიან დიდი იყო და ძალდატანება ძალიან დიდი იყო, აი ზაქარია ჩინაზე საოცარი წინი გამოსემული აჭარეთა ქართულთა გამოსულმანება საოცარ ფაქტებს ყვება. ის არის ცოცხალი მოწმეების მიერ ჩაწერილი ისტორიები, რომ რას გაუძლეს აი ამ ადამიანებმა, რომ მათ ეს ჯული შეენარჩუნებინათ. დაწყებული აი თურქთა მიერ დაწყებული გამაჰმადიანების პროცესი 100 წელი გაგრძელებულ, ანუ დაიწყო ეს ბარიდან, ყველაზე ბოლოს მთა მიიღო ეს მუსულმანობა, ბოლოს გაწყდა საბოლოო ჯამში. მაგრამ იყვნენ ფარული ქრისტიანებიც, რომლებიც აი ფარულად ქრისტიანობდნენ და მათ შორის აი ყველაზე ბოლო მღვდელი ცნობილი არის, რომ უკვე მე-18 საუკუნეშიც არსებობდა, რომელიც იქ მღვდლობდა. მაგრამ მერე უკვე ვინაიდან დაძალება, იძულება ძალიან დიდი იყო, ვინაიდან მერე უკვე ახალგაზრდები რახან უკვე მათ თუ წარმატება უნდა და კარიერულ წისლა უნდა და იზოლებული იყვნენ, რა თქვა, მათ მიიღო შური შეეცვალათ. ამა საბოლოო ჯამში უკვე ეს ხერხემალი გაწყვიტა, იმიტომ რომ ეკლესიის ხერხემალი არის ახალგაზრდობა. თუ ახალგაზრდა ახალი თაობა არ მოდის ეკლესიაში, ის ძველი მიდის და ვიღაცა მხოლოდ ჩაადასოს. ეს ჩანაცვლება არ ხდებოდა სამწუხაროდ და მოძღვრებით იზოლებული ხდებოდა, რომ გადასულიყვნენ სხვადასხვა ეპარქიებში, მათ შორის ეპისკოპოსებიც. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ თქვა ისინი სხვა ეპარქიებში გადადიოდნენ, აი თქვა ეპისკოპოსები თავიანთ ტიტულატურას ინარჩუნებდნენ. ესე იგი, თქვა ხინოწმინდელი ეპისკოპოსი ან ამტმევარი ეპისკოპოსი აღმოსავლეთ საქართველოში აგრძელებდნენ მოღვაწეობას, მაგრამ ეს ტიტული შერჩენილი ჰქონდათ, შემორჩენილი ჰქონდათ.
წეღან რაც გვიდრო მოწამეთა ეკლესიის სიმდე ყოველთვის მოწამეები არიან და აი მოწამის სისხლი დაღვრული არის უკვე გარანტი იმისა რომ სარწმუნოება ადრე თუ გვიან ეს მოწამეთა დაღვრული სისხლზე კვლავ სხვა სისხლი იფეთქებს სხვა სული იფეთქებს კიდე ქრისტეს ერთგულებისა და მართლაც აი მადლობა ღვთის მაშინ მე მაშინდეგ რაც აჭარა შემოვარდა საქართველოს ეს იცით რომ რუსეთ თურქეთის ომის შემდეგ იყო როდესაც დაიდო ზავი რუსეთსა და თურქეთს შორის აჭარა კვლავ დედასამშობლოს 1892 წელს აჭარა კვლავ დედასამშობლოს შემოვარდა მაგრამ აქ იყო ერთი ცუდი პოლიტიკა იმისა რუსების მიერ დაწყებული ცუდი პოლიტიკა რომ ესე იგი ვინც ადამიანი რომელიც თქვათ მუსულმანი იყო მაგრამ ქართველი იყო, ტომით ქართველი იყო, მათ თათრებს ეძახდნენ და უკვე ბუნებრივი შიში გაუჩინა და ამათ რომ ვინაიდან ჩვენ თათრებს გვიწოდებენ, ჩვენს ამოქოლსავენ. მოხდა ესეთი ფაქტი, რომ როდესაც ამ რუსებმა ახალციხე აიღეს, ძალიან ბევრი იქაური ქართველი მოსახლეობა ამოწყვიტეს იმის გამო, რომ ისინი რჯულით ცხვები იყვნენ და აი ამ ფაქტმა ძალიან დააფრთხო მოკლედ ქართველებიც და უმეტესობა აი მათგან ისა ვინც ტომი რჯულით ვისაც რჯულით შეცვლილი ქონდა ხომ გადაიხვეწება, გადადის მაშინ თურქეთში საცხოვრებლად. ნაწილი კვლავ კი რჩება საქართველოში, მაგრამ აი დიდხანს გასტანა მოკლედ აი ამ ცნობიერება. მადლობა ხოლმე რომ აი დღეს დედაეკლესიის როლი ძალიან დიდი არის ზოგადად სახელმწიფოში, იმიტომ რომ ნდობაც აქვს ხო ეკლესიის მიმართ, პატრიარქის მიმართ ძალიან დიდი ნდობა აქვს და პატრიარქის ავტორიტეტმა განაპირობა ის, რომ მადლობა ხოლმე რომ აი დღეს უმეტესობა მოსახლეობისა უკვე ნელ-ნელა ეკლესიის გზას, ანუ სარწმუნოების კვლავ შემობრუნების გზას დაადგა. ეს რა თქმა უნდა პატრიარქის ავტორიტეტმა დიდწილად განაპირობა, იმიტომ რომ ენდობა ადამიანი, მე წარმოშობით აჭარელი ვარ და ყოფილვარ ნათესავებთან თქვა იგივე მუსულმანურ ოჯახებში, საოცარი რამ არის მუსულმანურ ოჯახებში პატრიარქის ადგილზეულო ისმენ, ანუ როგორც გუცფლად ვიზახი, ამას ეს იყო ჩემთვის ეს არის ძალიან დასასიხარულო, ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ადამიანთა ცნობიერება ქართული არის და დროთა განმავლობაში ის უკვე ისინი თავიანთ შთამომავლობას ბუნებრივი აი ამ გზაზე დააყენებ და ესაც მამა პაპის შული ქვია. ასე რომ ეხა ძალიან რთულია რომ აი პატარა პერიოდში ამოწყოს წუთიან პერიოდში ძალიან ისაუბრო ზოგადად აჭარის ქრისტიანობაზე, მაგრამ ერთი რამ არის რომ აი ამ კუთხის ისტორია ცხადია, ცხადყოფს იმას რომ თუ რა ვიყავით ჩვენ ქართველები, რისი გადატანა შეუძლია ამ ქართველობას და საოცარი კიდე ერთი რამ რომ აი რაც წეღან აღვნიშნეთ რომ აი ეს სისხლი რომელიც თქვა ადამიანის დაღვრული სისხლი, მოწამის დაღვრული სისხლი დროთა განმავლობაში სხვა ბევრ სულს აღაურძინებს ქრისტიანობისას, ანუ შეიძლება ქრისტიანობა ლეწო როგორც თქვა კლავდნენ ქრისტიანებს, როგორც თქვა ხდებოდა საუკუნეების განმავლობაში, იმიტომ რომ ბოროტიძე ყოველთვის იყო რომ ამქრი თქვა განადგურებით ფიზიკური განადგურების შემთხვევაში სარწმუნებასაც მოსწოდა, მაგრამ ეკლესია ქრისტეს ეკლესია ქრისტეზე არის დაფუძნებული, რომელსაც ვერაფერი და ვერავინ ვერ დაამარცხებს. ასე რომ მადლობა ხო შე დღეს ქრისტიანობა კვლავ ყვავის ღვთისმადით აჭარაშიც. ძალიან დიდი მადლობა მამო, თქვენ ხართ ერთ-ერთი პირველი მე როგორც ვთქვით, ვინც თქვენს ოჯახში ქრისტიანად მოინათლა. დიახ. ძალიან სასიამოვნოა. ძალიან დიდი მადლობა მამა ირაკლი, მე შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, დიდი დიღმის ასი-ათასი მოწამის ტაძრის მღვდელი ირაკლი დუმბაძე საუბრობდა ჩვენთან პირდაპირ ეთერში აქრისტიანობაზე აჭარაში ამ თემაზე. ჩვენ ეთერში შვიდგზის ლოცვის დროა, ჩვენ დავბრუნდებით ლოცვის შემდგომ დაგველოდეთ.